ყველა თურითვე რომ გჭირდება სახლი რომელშიც არავინ ჩაკეტავს გარს გჭირდება ეზო ერთად რომ ვიყოთ და ქუჩა როზეც არავინ კლავს ვიპოვნით იმას რასაც ერთად ვეძებდით ჩვენი სიტყვები ოჯეროს გავს ვახსოვდეს ყველას რომ ერთხელ მოვედით და ვერ მოვაბეზრებთ ერთმანეთს თავს მე მოგიყვებით უცნაურ ამბავს, რომ ჩვენ ორნი ჩავრჩით ზღაპრის იმ ფურცელზე, სადაც სულაც არაფერი არ წერია. Peveroia, sit marchitera, vastagoia, pare taracho, uzer sarli dan udar de la tre. Otachitus, quella sagani, volo cheno, guapura o sabani, damai tiva, e tu me desartli, arto, arzcaria. ჩემი მეგობარი სევდა ოთახში დუს ყველა საგანი მხოლოდ ჩვენო გახურავს საბანი დამაიცივა მით უმეტეს არწლი არც ხო არც ქარია Mama we got
მე მომიგონე სახი, მე მომინდა მეთრიმა, დაგავიჩინე დარი, მე მომიგონე სელა. შენი მეგობარი სელა, ერთი ერთი, ერთი ერთი, გადანაგდა ანარიჩი სანდრო მე მომიგონე გოლის ავტორი. სადებიუტო მატჩი ძალიან კარგი შანსი მიეცა სანდრო გურულს და ეს მშვენიერი შეცდომა მეტოქე გუნდის ძალიან კარგად გამოიყენა. ქართველმა ფეხბურთელმა მე აღნიშნე კიდევაც, რომ პირველი გოლი საქართველოს ეროვნულ ნაკრებში სწორედ მისი მამის გია გურულის ანგარიშია და იგი 185-ე მდგევანდელ შემოწმებაში საქართველოს ნაკრებში შეგადადის გოლი ისევ გურულის ანგარიში ამდენებს სანდრო გურულის. ჩადინებულო ეს ბავშვების განგაჩენი ხანსა ზამთრობი დახლით რომ სოიეს გავხდა. ჩადინებულო ეს ბავშვების განგაჩენი ხანსა შეხომ ზამთრობი დახლით რომ სოიეს გავხდა. გერში ანანიცე ორი ზამთრობი დახლით რომ სოიეს გაუტანა მეტოქეს სტუმრა და ანგარიში უკვე 2-1-ა 67-ე და 68-ე წუთებზე საქართველოს ნაკრების